მე პირველი კითხვით მასთან გადავდივარ ბატონო ნოდარ მოგესალმებით ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ რომ მიიღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში გაუთავებელი დავა კამათი ანალიტიკოსების მხრიდან იმის შესახებ რომ საპენსიო ხარჯი ბიუჯეტს ძალიან ძიმეთ ურთად აწევს კონკრეტულად დღესდღეობით შექმნილი სიტუაცია რომ შესაძაც ანალიტიკოსების და სტატისტიკოსების ნაწილი საუბრობს მწყიდველობით უნარიანობის გაუფასურებაზე მათ შორის როგორც სახელფასო ერთეულის ასევე პენსიის ქენი აზრით ის საუბარი იმის შესახებ რომ თქვა 10 ლარით გაიზრდება პენსია ეს ხომ არ არის უკვე ასე ვთქვათ ეკონომიკურ ენაზე ვიტყვი შეჭმული ინფლაციის მიერ თქმა უნდა ასეთი სახის პენსიები რაც არის ჩვენთან ეს ფაქტობრივად თავისი არსობრივად არ არის პენსია ეს უფრო დახმარებებია რა თქმა უნდა ძიმეთ უნდა დაწეს ნებისმიერ ბიუჯეტს სადაც მსგავსი სახით არის საპენსიო სისტემა დე მაგრამ მოდი ერთი რამ თქვათ ახლა კი ბატონო ის რომ თქვათ გარკვეული პროცესები წავიდა მათ შორის თქვათ სავალუტო თქვათ კურსთან თქვათ ვალუტასთან სხვაობები რაც თავისთავად არნიშნავს თქვათ ინფლაციურ პროცესებს ეს სხვადასხვა რამ არის ახლა ჩვენ თუ ავიღებთ ახლა სტატისტიკას ავიღოთ ოფიციალური სტატისტიკური მასალიდან ჩვენ მაგალითად თუ შევადარებთ 2015 წლის იანვრის თვეს 2015 წლის იანვრის თვესთან აქ სულ 1.4%-ია და არის გარკვეული მიმართულებები სადაც ფასები დაკლებულია მაგალითად მნიშვნელოვნად დაკლებული ტრანსპორტზე არის კავშირგაბმულობაზე და იქ სადაც მატება იქ განსაკუთრებით უფრო სერიოზული მატება უალკოჰოლოს სასმელზე და თამბაკოზე რაც პირიქი წინათვის შედეგია დაახლოებით 7%-ამდე 6.6-ია თუ არ ვცდები და ასევე არის ჯანდაცვის მიმართულებით როდესაც მედიკამენტები არის გაძვირებული ხო გაძვირებული მომსახურება თუმცა აქვე უნდა ვთქვა რომ არა მარტო მედიკამენტები რომ ზოგადად საყოველთაო ჯანდაცვამ თავის დიდი ვთქვა მოცულობი და გამოდინარე გადაფარა თქვათ გალკოუცილად ეს თქვათ უარყოფითი ეფექტი ამასა უნდა ვთქვათ ის რომ მაგალითად სურსაც უკაგულოს ასმენებზე თქვათ წინა წლის იარვანთან შედარებით 1.7%-ია მხოლოდ ასე თქვათ და მხოლოდ წინა თვესო შევადაროთ ვარუსები 0.2%-ი ანუ ერთია სავალუტო კურსზე თქვათ სავალუტო ბაზარზე მომხდარი გარკვეული თქვათ ცვლილებები და მეორეა თქვათ ინფლაციური პროცესი ჩვენ უნდა ვთქვათ ერთი რამ რომ თქვათ ინფლაცია სწორედ ისო დღეს ახლა ხელისუფლება ძალიან მნიშვნელოვნად მუშაობს იმ მიმართულებით და კოორდინაცია ხდება ეროვნული ბანკის თქვათ ტაქტიკისა და თქვათ თავრობის ამ მიმართულებით რომ ამ თქვათ ამ ფაქტორებმა არ წამოშვას ინფლაციური პროცესები რასაც მიმდინარე ეტაპზე ეს ხელისუფლება უმკლავდება კი ბატონო ჯერჯერობით უმკლავდება თუმცა იგივე სტატისტიკოსების ნაწილი და ეს არაერთ კვლევაში აღნიშნული საუბრობს უკვე თქვათ ფასების დაზე თქვენ იგივე მედიკამენტებით ახსენეთ და გიდასტურებთ ამ ყველაფერს ხადია მეტუმეტეს ისეთი რეალობის ქვეყანაში როგორც საქართველო მედიკამენტები არ მიხსენებია მე მედიკამენტები არ მიხსენებია მე თქვი ჯანდაცვა ჯანდაცვა კი ბატონო თუმცა აქსაუბრებთ მე განკენებული სეგმენტი ზარამარტო მედიკამენტები კი ბატონო გიდასტურებთ გამოყოფილი სტატისტიკაში არ არის და არ არის გამოყოფილი სტატისტიკაში და მე ვერ ვიმჯერებ ახლა ამაში თქვათ რამდენი კი ბატონო, თუმცა პენსიონერების ნაწილი მე ამ შემთხვევაში პენსიონერებზე გავაკეთებ აქცენტს, საუბრობს იგივე მედიკამენტების და მე ყოველ არ მიხსენებია ცხადია მედიკამენტები გაზდილ ფასზე. მითუმეტეს დაუბრუნდეთ ისევე რეალობას, როდესაც თქვათ საქართველოს კონდიციების ქვეყანაში, სადაც ექსპორტ-იმპორტ შორის ბალანსი თქვათ შეიძლება იყოს 50%-ია პლუს მინუს, ასევე შეიძლება თქვათ ეს გაზდილ ინფლაციის დევალვაციის პროცესში შეიძლება ეს ყველაფერი დააწვეს მოსახლეობას. დღესდღეობით რა ბერკეტები აქვს სახელმწიფოს იმისთვის, რომ თქვათ ეს გაზდილი ფასები, იმიტომ რომ კიდევ პენსიონერებს დაუბრუნდები, მეტად ძირითადად მაინც მიმდინარეობს სასურსათო კალათში ხარჯვა ამ თანხის და პენსიის და მთლიანობაში არსებობს თუ არა რაიმე სახის ბერკეტი, რასაც დაუპირისპირებს სახელმწიფო ამ ყველაფერს. ჯერ უნდა თქვათ ბერკეტი ერთადერთი, ანუ უნდა მოხდეს ეკონომიკის გააქტიურება. ის რომ ახლა ჩვენ ვერ მოვიგონებთ ახალ წამალს, აქ ჩვენი წამალია, ძირითადად წამალია ის რომ გაიზარდოს ინვესტიციები, გაიზარდოს ექსპორტი, სამავისად გამოწოს ეკონომიკა და სწორედ ამან უნდა მოგცეს საშუალება, რომ ჩვენ დავძლიოთ გარკვეული უარყოფითი მომენტები. ეხლა სხვა ჩვენ სწორედ ხელისუფლების აქტიურობა ამ მიმართულებით არის, თუ ნახავთ ეხლა თქვენ, თითქმის ყოველდღიურად ვთქვათ მიმდინარეობს ვთქვათ კონკრეტული რა ქვია მუშაობა და კიდევ უფრო ასე ვთქვათ ამ მიმართულებით, ვთქვათ ახლა დიდი ნაწილი, ვთქვათ პრემიერის, ვთქვათ საზღვარგარეთ ვიზიტისა, პოლიტიკურ თემებთან ერთად ეძღვება სწორედ საინვესტიციო აქტივობის გაზრდას,
რასაც მე ფიქრობ ამ მთავრობის ამ კი ბატონო, ბატონო და კარგია რომ წამოჭერით ეს საკითხი. კი ბატონო, კარგია ეს საკითხი რომ წამოჭერით. ამ საკითხს აუცილებლად განვიხილავთ თქვენთან ერთად, თუმცა სანამ ამ საკითხამდე მივალთ, მე აუცილებლად უნდა გკითხოთ. გასაგებია რომ არსებობს იგივე ბიზნეს ფსიქოლოგია, რომლისთვისაც პლუს მინუს შეიძლება იყოს მის ინტერესებში თქვა ფასების ჭარბი რაოდენობა, თუმცა მეორე მხრივ არსებობს მოსახლეობა, რომელსაც თქვა შეიძლება ითქვას კისერზე აწევს გაზდილი ფასები. რეალურად საკანონმდებლო დონეზე მე მაინტერესებს, მუშავდება თუ არა პარლამენტში თქვა მომხმარებელთა უფლებების დამცავი თქვა ინსტიტუტის შექმნა საკანონმდებლო დონეზე. მოდი ერთი რამ თქვათ, ეხლა დღეს ჩვენ ქვეყანაში იმდენად არ არის ფასების პრობლემა, რამდენითაც არის შემოსავლების პრობლემა, დასაქმების პრობლემა. კერავ ახლა მაგათ მედიკამენტებს მე კონკრეტულად მედიკამენტებს გასაზე კონკრეტულად რა ხდება ნამდვილად არ მაქვს ეს სტატისტიკური მონაცემები კიდევ ვიმეორებ რომ ძალიანია თუმცა უნდა ვთქვათ რომ თქვა და რა მედიკამენტების დიდი ნაწილი ევროქვეყნებიდან შემოდის და თქვა სავალუტო სხვაობა აქვს ვერ მოახდენა გავლენას იმდენ ლარი თქვა ევროსა მიმართებაში არ განუცდია თქვა თქვა რაიმე უარყოფითი პროცესი და აქედან გამომდინარე სწორედ ისო ეხლა მოსახლეობისთვის მე თქვა იმ ნაწილისთვის რომელსაც თქვა საცხები აქვს იმ ნაწილისთვის რომელსაც დაბალი შემოსავალი აქვს სწორედ სახელმწიფოში ეხლა ჩვენ ისო თქვა მუშავდება ახალი თქვა სოციალური პაკეტები სოციალური დახმარების კუთხით რასაკუთრებით გეთახმებით ახლა სექტემბერში როდესაც ათლარიანის და თქვა საპენსიო თქვა განაცემის ეს რასაკუთრებია ახლა ილუზია იქნება თქვა რომ ეს რა მოუგვარებს აიმე პრობლემას თქვა ცუდი არ არის რომ ემატება, მაგრამ თქვა რაიმე არსები დაღა დიცხოვებას მოახდენს, ახლა მოგეხსენებათ ჩვენი საბიუჯეტო პარამეტრებიდან გამომდინარე, ჩვენი ეკონომიკიდან გამომდინარე, შესაძლებლობები იმისა, რომ თქვა სოციალური მიმართულებებით ჩვენ ესე იგი გავწიოთ რაც შეიძლება მეტი ინექციები, ხშირ შემთხვევაში სურვილი და შესაძლებლობები ერთმანეთს არ ემთხვევა. ახლა საყოველთ ჩვენი ბიუჯეტი სოციალური ბიუჯეტია. სოციალურად ორიენტირებული. ხო, ორიენტირებული, სოციალურად ორიენტირებული, რაც ბუნებრივია აქვს თავის დადებითი, როცა ასეთ ქვეყანა სწორედ იქ სოციალური სეგმენტი უნდა იყოს მეტი ბიუჯეტში, იმიტომ რომ ეს ქვეყანა თქო სახელმწიფო ადამიანებს ჭირდება და სოციალურად დაუცველი ადამიანები ბევრია, მაგრამ მეორე მხრივ ბატონო და თქვენი აზრი მაინტერესებს, ოღონდ გულწრფელად მიპასუხეთ. ბატონო და თქო ეკონომიკის აქტიური კი ბატონო, ბატონო და თქვენი აზრი მაინტერესებს, ოღონდ გულწრფელად მიპასუხეთ. 10 ლარიანი მატება პენსიის ამ შემთხვევაში ხომ არ იყო გარკვეულწილად დამაბალანსებელი იმ თქვა დევალვაციისა, რაც ბოლო პერიოდში ხდება აქტიურად? რა ვიცი, რა შემატყოთ, გულწრფელად პასუხობ, თუ წინამ კითხვებს ეს წინედი გადახვევით. არა, კიდევ იცით თქვენ რომ თავდაპირველ როდესაც ბიუჯეტი შემოვიდა თავდაპირველი წარდგენისას, იქ ეს 10 ლარიანი მატება განსაზღვრული არ იყო ბიუჯეტში, ეს გაჩნდა შემდგომ. იქ თავიდან იყო თქვა დიფერენცირებული მატება იყო გარკვეული სოციალურად განსაკუთრებით დაუცველი ადამიანებს მათ. რაც მე მაგალითად პირადად მიმაჩნდა რომ შედარებით თქვა უკეთეს ფორმულა იყო ჩემი აზრია, ჩემი პიროვნული აზრია, ამიტომ იმ დროისათვის თქვა რა უნდა ყოფილიყო ეს სიასაზღვრე, ბაგდია ჩვენ გვინდას და ეს და გვინდა იყოს ისეთიო როგორიც ხოდა თქვა 2013 წელს თქვა იმოცულობით ყოფილიყო და საზრუ მნიშვნელოვანის და იყო თუ ამას ჩვენ მოგცემნა ჩვენი ბიუჯეტის საშუალებას, რა თქმა უნდა უკეთეს იყო. კიდე ვამბობ რომ ჩვენ ბევრი მიმართულებით მათ შორის თქვა ჯანდაცვის მიმართულებით სერიოზულს და განათლების მიმართულებით, ანუ ახლა განათლებაში დაახლოებით 75 მილიონის დაგვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი 200 მილიონი. ბატონო ნოდარ, ჩვენი საუბარი უკვე დასასრულისკენ უნდა წავიყვანოთ და ჩემი შემაჯამებელი კითხვით გადმოვალ. მე ხადია თქვენს გულწრფელობაში ეჭვი არ შემიტანია. თუმცა შემაჯამებელი კითხვით გადმოვალ თქვენთან, მაინტერესებს თქვენ ახსენეთ იგივე ეკონომიკის წახალისება, ეკონომიკის ზრდა. თქვენი აზრით უნდა გადაიხედოს თუ არა პირველ რიგში 5%-იანი ეკონომიკური ზრდა შემცირების ტენდენციით, როგორც ეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა განმარტა და ასევე სად უნდა ვეძებოთ ლარის გაუფასურების მიზეზები, ეს არის ფისკალური პოლიტიკა თუ ეს არის საგარეო მაკროეკონომიკური ფაქტორები? კარგით, რაც შეეხება 5%-იან თქვა პარამეტრს, მე ხა ჩვენ არ გვაქვს იანვრისთვის სრული სტატისტიკა. კი ბატონო. ჩვენ გვჭირდება კიდევ გარკვეული სტატისტიკური მონაცემები იმისათვის, რომ თქვა რამდენად გადასახედია, რამდენად ემუქრება საფრთხე 5%-იან ზრდას. აი მაგალითად ერთ მაგალითს მოვიყვან. IBRD-ის თავდაპირველი პროგნოზი ევროპის ეკონომიკის ბანკის იყო 4%-იანი ზრდა, როდესაც ჩვენ თქვა 5%-ი დავგეგმეთ და ეხლა IBRD-მა თქვა ეს მონაცემი 4-დანაცია 4-2-ზე. ანუ მან როდესაც შეაფასა არსებული ეკონომიკური მდგომარეობა, მან უფრო ასე თქვა ოპტიმიზმური განაცხადი გააკეთა.
ეხლა თვითონ გვეტყვის შესაბამისად, როგორია იანვრის თვე? ახლა ჩვენ იანვრის თვეს კიდევ ვიმეორებ, არ გვაქვს სული სტატისტიკური ინფორმაცია შემდგომი, როგორ წავა თქვა თებერვლის შემდგომი თვე. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამჟამად აი საუბარი იმაზე, რომ 5%-იან 5%-იანის ნუ შევცვალოთ, ახლა ამ ეტაპზე ვფიქრობ, ჯერჯერობით არის ნაადრევი. თუმცა ჩვენ უნდა ვიყოთ აგვიამზად, ასე ვთქვათ, ყველა სცენარისთვის და სწორედ ის, რომ რაც არის ახლა ძირითად სავალუტო კურსის გადავალ და ფაქტორზეც ჩვენს ეკონომიკას აქვს სერიოზული გარე დარტყმები. ჩვენ ძირითად პარტნიორ ქვეყნებში მიდის არასასურველი არასასრული პროცესები. კი ბატონო, ამაზე არაერთი ექსპერტი და იგივე მთავრობის წარმომადგენელი საუბრობს, თუმცა ფისკალურ პოლიტიკაში უნდა ვეძებოთ თუ არა მიზეზები ლარის დევალვაციის. ხარჯვის ნაწილს გულისხმობ კონკრეტულად. ხო, ხო. ბატონო, ტექნიკური ხარვეზისთვის აქ ხოლმე იყო. ბატონ ნოდარ ებანოიძეს ძალიან დიდ მადლობას მოახსენებთ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. ბატონი ნოდარ ებანოიძე პასუხობდა ბიზნეს კონტაქტის კითხვებს.